ხერ სიმღერით უნდა ავიღოთ ერთი სიტყვით მოსავალი და მაყურებელს იმასაც ვეტყვი რომ ოდური ყანის მკური ჰეკიოკა გლესავ და გლესავ ნამგალო საცეკვაო და მრავალჟამიერი ეს არის აი იმ სიმღერების ჩამონათვალი რომლის შესრულების დროსაც ჩვენი წინაპრები ნამგლით მუშაობდნენ მინდორში მკიდნენ ყანას და იღებდნენ ასევე მოსავალს თელავის ეთნოგრაფიული ანსამბლი ჩაკრულო ყოველ წელს აცოცხლებს ამ დანატოვარ ტრადიციას და წელს ჩვენს გავხდით ნინო მჭედლურთან ერთად აი ამ ზეიმის ნაწილი გილამშვიდობის ნინო გილამშვიდობისა კახეთო ჩემო კახეთო დილამშვიდობისა საქართველო მოგესალმებით მეგობრებო ჩვენ მიმყოფებით კახეთში სოფელ ფშაველში სრულდება სიმღერა ოდური რომელსაც ძველად ჩვენი წინაპრები მკის პროცესის წინ ასრულებდნენ თქვენ ახლა ისმენ თელავის ეთნოგრაფიული ანსამბლ ჩაკრულოს მიერ შესრულებულ ამ სიმღერას სულ მალე დავიწყებთ მკის პროცესს ძველი ტრადიციებით ნამგლით რომელიც ამ ანსამბლმა დღემდე შემოინახა მივესალმები იდეის ავტორებს და ანსამბლს დილამშვიდობის მოგესალმებით მადლობა რომ გვიმასპინძ და გვაზიარეთ ამ ტრადიციას. მინდა რომ გკითხოთ, როგორ გადმოგეცათ ეს ტრადიცია და რამდენ წელს ითვლის? ეს ტრადიცია არის უნიკალური ტრადიცია, უძველესიდან მოდის ჩვენი წინაპრები, ესე იგი, ნამგლებით იღებდნენ ხორბალს, მერე კალოზე მიქონდა და ასე შემდეგ ეს საუკუნეების განმავლობაში. ეს ყველაფერი გვასწავლა ჩვენმა მასწავლებელმა ანდრო სიმაშვილმა, ართანელი კაცი იყო, ჩვენ დიდი ლოტბარი. და თვითონაც თვითონ ხელით მკიდა ყანას და მაგის პერიოდში უკვე კომბაინები შემოვიდა და იმის მერე ეს ტრადიცია დაიკარგა. და არავინ აკეთებს ასე. ნუ ვცდილობთ რომ ესე იგი ეს ტრადიცია შევინარჩუნოთ ჩვენთვის როგორც ფოლკლორისტებისთვის და მომღერლებისთვის საინტერესოა იმით რომ ამ ის პროცესში ჩვენ თვითონ გვძნობთ იმას, რასაც ჩვენი წინაპრები გვძნობდნენ ამ დროს და ჩვენი სიმღერაც უსვანაერი გამოდის. გოჩა და ბექა ბიზნესშვილები უნდა აღნიშნო, რომ თქვენ ხართ, თქვა, მთავარი სულისჩამდგმელი ალბათ ამ ტრადიციის, რომელიც გრძელდება და აი მეც სიმბოლური თაიგული მაქვს მგონი. თავთავებისგან ჩვენ საუბრობდით, რომ ეს სიმღერა და ეს პროცესი იმდენად ესეთი აერთიანებს ყველა ადამიანს რომ უფრო სტრაფად გადიოდნენ გონი ბოლოშიც ალბათ ყანის. ნამდვილად, სანამ აი პირველად დავდგავდით და გავაკეთებდით წლების წინ, გვეჩვენებოდა რომ ეს სიმღერა იმდენად რიტმიანი და იმდენად ჩქარი იყო რომ ჩვენ გაგვიჭirdებოდა. თუმცა ეს სიმღერის პროცესში და მკის პროცესში აღმოაჩინეთ რომ პირიქით ესეთ რიტმში ჩაქსვა ამ სიმღერა. თქვენი აზრით, ერთსაც კითხავს და შემდეგ უკვე დამითმია ყანა თქვენთვის, რა მნიშვნელობა აქვს ამ ტრადიციების შენ ხოს და ასე ერთგულად წლის ყოველ ამ პერიოდს რომ იმეორებთ და პირველ რიგში ეს არის ძალიან ლამაზი სანახაობა. ეს არის რაღაც თითქოს თეატრალური დადგმა და მეორე რა თქმა უნდა ეს ტრადიციები ჩვენ გვაკავშირებს იმ ჩვენ წინაპრებთან, უფრო მეტად ჩვენ აი ჩვენ იდენტობაა ეს ჩვენი ტრადიციები, ეს არ უნდა დაიკარგოს და ამ ყოფაში იქნებოდა ახალი ვარიანტები და ახალი სიმღერები და ჩვენ როგორც მომღერლები ვცდილობთ რომ რაღაც ჩვენი ვარიანტებიც შევქმნათ და ყოფაში არ დაიკარგოს ეს ყველაფერი, გაცოცხლეს. ახლა უშუალოდ რომელი სიმღერა სრულდება მკის პროცესში? ყანის მკური ჰეკიოკა, ეს ეძახდა ანდრო პაპა და ამ დროს ხდება ეს მკა, აი თან როგორ არის ესე იგი, ანუ როდესაც შეძახილები მიდის, მაგ დროს მიდის მომკა, მე სიმღერის პროცესში, ანუ ამ ხელეურებს, რაც ხელში გვიჭირავს ესენი, ვალაგებთ ულოში, ულო ქვია ესე იგი, დაგრეხილი ამ თოკივით და უკვე ძნა იკრება მე. ანუ ასეთი შეიკრება, როგორც მე მაქვს, უფრო დიდი. ეს არის ხელეური. დამითმია მაშინ თქვენთვის ყანა, ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით და უკვე შემდეგ მაყურებელს ვაჩვენებთ, როგორ ხდება მუშაობის შემდეგ მოხენაც, რა თქმა უნდა. აუცილებლად. მრავალჟამიერსაც გავაჟღერებთ და დაგემშვიდობებით მომდენო ჩართვაში აუცილებლად უნდა გვიყუროთ. ანაო, მუშის 4-ხეო, გლეხის დიდება ყანაო. იკურთხოს იმის მარჯვენა ვინც თესა მოგიყანაო. ჰაი, ძირში მოუსვინ ამგალი, თავთავი მეური სვია. არალალო. ჰაი, არალალო, ჩვენ მეძნეულს გამარჯოს ებიჭებო. ჩვენ მასპინძელს გავმარჯოს ბიჭებო.
That's